დღეს ჩვენ შევიჯიბრებით ჭამას მაშინ, რაუნდები იქნება დახვეული და არ გვეცოდინება რა დევს თეფშზე. ასევე იქნება სასჯელები ან დავალებები, რაც წინასწარ მოგვიმზადა იდუმალმა პროდიუსერმა. გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. რა გაცემის აქ დავბრუნდით, ახალი შემართებით, ახალი მუხტით. დაახლოებით ერთი წელი გავიდა, რაც ვიდეო არ დაგვიდია, მაგრამ ეხლა გადავწყვიტეთ, რომ თავიდან გადავიღოთ ყველაფერი. თქვენი გვერდშიდგემა მნიშვნელოვანი იქნება და ეს არხი რო გამოიწევროთ და რაღაცნაირად რო ხარში რო დაგვიდგეთ, ძალიან კარგი იქნება რა. რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, რა იქნება და როგორ იქნება, მაგას ბატონი ნუ გვაგიხსნით და გისმენთ. ჩელენჯები იქნება და პატარა მუკბანგი და დალევა და მსგავსი რაღაცები იქნება და დავიწყოთ მერე. ჩვენს პროდიუსერს რა უნდა გამოსჩენა ესე თქვა, რომ 100,000 გამომწერი რო გეყოლებათ, რომ მერე გამოჩნდები, იმიტომ რომ გამოიწერეთ არხი 100,000 გამომწერზე ავიდეთ, რომ გავიგოთ ვინ არის ჩვენი იდუმალი პროდიუსერი. კაი, აბა რომელი გინდა? მე რომელი მინდა? მე მინდა ეს. ეს მინდა მოეჭენი. ეს დარჩა, всё, ეს აუ, ჯერი გამოდი რა. შენ ირჩევ მაგას ესე? კი, ეს ჩემია. აი, ჩემი ეს არის და რა? ნახოთ რა მოგვიმზადეს. ჩემი ეს ჩემი უფრო ბევრია, იმიტომ რომ ლაშა გათვლიდა რომ მოდი ნუგოსკენ ბევრს დავდებო და ეგ ქცება. ახადე აბა. ორია. აბა რა, იცოდი. არა ცოტა მეწყინა ეს ორი. აბა, ჩემო YouTube მაყურებლებო, ჩვენს მომავალ გამომწერებს გავუმატოთ. კი, ხო გვაქვს გამომწერები? 34. მოდი ჯერ ეს 34 34 და ვინც მოგვემატება მომავალში ეგენიც დავლოცოთ, კი ბატონო. თქვენ 34 ადამიანო, გაგიმარჯოთ. სულ კაი ვიდეოების გეყურებინათ რა. კაი ნაგეცებია? მე რა. შემდეგს მე ვირჩევ. ჩვენ გვაქვს კიდე სასჯელები და რაღაც შეიძლება სასჯელი სულ არ იყოს და შეიძლება პირიქით ისეთი რაღაცა ამოვიღოთ, რაც კარგი იქნება. ესე დიდი ჩუპაჩუპსის მაკეტში გვაქვს. მე უკვე შევჭამე დავალიე კიდევაც. ცოტა მეწყინა ეხლა რომ ოთხი არა მომივიდა, მაგრამ ნიჩიო. შემიძლია მოგწე. არა, წინ ბევრი არის ისეთი რაღაცეები არის. მგონია თავი რესტორანი. აი, რაღაცა მოიყო ჭიქარია ჩემი აა ჯერ გამომწერები არ ყოლ და რა პატიჟი ვარ ძიმა და წარმოვიდა დავაფაკე. პირველი გამომწერი რო გეყოლება, მოეჭველი რას იძახი. ჩვენ როგორც გითხარით, გვაქვს თემები, შეიძლება აცილება იყოს, რაღაც არიდება იყოს საჭმლის ან დალევის, შეიძლება პირიქით უფრო უარესი სასჯელი იყოს. ან შეიძლება ზოგადად რამე დავალება იყოს, რაც უნდა გააკეთო. ამიტომ ეხლა მე ერთს ავირჩევ რა. ცუდი თუ ამოვიდა, მერე უკვე პროდიუსერის შეცვლაზე ვიფიქროთ. ეს თქვენ? რა არის? რატო უყურებ? მაინტერესებს. ერთი ჭიქის არ დალევა. ნანახი. აა, იმან ნაგეტსი მოგყვარა. ოპა, რაღაცა მე ამას ვირჩევ. აი მე ის მინდოდა. ესა? აი არჩეული არჩეული. მე ამას ვირჩევ. უეჭველი ისაა, რაც მე მგონია შენთან. კვერცხი. აუ, კვერცხი. ჩემი სიმთვრალე არ შეიძლება. ცუდი კვერცხი არის, გამიგე? აა, ნახე. აბა დავლოცავ. YouTube არ ვიცი. აა YouTube. აი ეს მისაღები არის. აუ მისაღები არის კვერცხი კვერცხია. მაგ ცოტა გაფუჭე. აბა აბა ნამდვილად. ნამდვილად გაუმარჯოს. რა მიყვარს დალევა? აა ეს არის ჩემი მესამე ჭიქა. ეს არის კვერცხის გული, არა. არ ხო არის. პირიქით მეგლისება. აა ერთი სული მაქვს ნაგეტსები ვჭამო ისე. აი გავხსნი აბა მე. ჯერ ის კვერცხი უყვარს, მაგრამ თვითონ აღარ აქვს კვერცხები. რა სამწუხაროა. ეს კენდერი კატა ვისახავ. სახლში პატარა ისა გვაქვს, ტაილანდი რა. აა რა ქვია მაგას? ტოკიო. ბანგკოკი. ტოკიო. ტოკიო არ არის. აი ბიჭო, აი. ბანგკოკია. აუ ბიჭო რა. რამდენი გაქვს შენ? მე ერთი მაქვს. აა მე სამი. მესამე რაუნდიც დაიწყო. ეხლა ხო მე ვირჩევ. ეხლა შენ ირჩევ. მაგას ირჩევ? აუ, საღოლ. აუ, არ მითხრა რომ მეც კარტოფილი მაქვს. აა შენ ქაბაბი გექნება იდეაში. ნეტა იქ მქონოდა. რა იცოდი რომ ქაბაბი იქნებოდა? ჭმიდა. დაინახე? ხო. მე იმას ვერ ვიტან. რა ქვია? აი ეს რო არის. ბევრი პური აქვს. მაგარი ჯერ კი კარტოფილი. მაგრამ ნახე კამა აქვს, ანუ მთლად ისე უბრალო კარტოფილიც არ გეგონის. პროდიუსერი და კატა ერთად ჭამენ. ჯერ იმ რა იცის, ეხლა განახებთ. ჯერი მოდი, მოდი შეჩემა კამერაში უნდა გამოგაჩინო. ესეთი კატა თუ ვინმეს ყავთ? დაჯექი? ჯერ დაჯექი. ყოჩაღ. სხვათა შორის ძალიან კაი ქაბაბია. ხო, მაგარი იქნება რა. კარტოფილი უნდა გენახა. ხო? აბა. მე დღეს რა ნაჭამი დავიძინე. ნაჭამი კი არა, ეხა იცი რა გიწევს? რა მიწევს? აი ამა ცოტა ხახვი აკლია. აი ხა ერთი ცალი ვიპოვე და გაასწორა, გემო გახსნა. სად იყიდე? მოიგე იყო. ოი, რა სამწუხაროა, რა და შეგვეძლო მაგ ყველაფრის. ხო, ხო? აი მე გეახლევით. მე მივიწნე. ჩვენს მიზნებს გავუმართოს რა. და ყველა იმ ადამიანის მიზნებს, ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებს და აი ნახე რა რა შენ გენაცვალე რა. აი ჩვენ უნდა ვთქვათ პროდიუსერი გვყავს რა. აბა რა. აუ ჩვენ მიზნებს გავუმართოთ. ხელით რაღაცებს გვანიშნებს. არა, არა ბიჭო, არ უნდა გახედო ყველაფერს. არა, ეგეც არის. გაუმარჯოს აბა ჩვენ მიზნებს, ჩვენ გვეგიმებს 100, 200, 300, 400, 500. და რაც უფრო ბევრი, მით უკეთესია. უშეგინ, აუ რა, აუ, რა კარგი თქო. სადმე დავგვპატიჟეთ. მარტო სადღეგრძელო ვიტყვით, სხვა არაფერი არ. გვაჭამეთ, გვასვით იქ ვილაპარაკებთ. მე რა გასწავლე? სახლი. სახლი, უღვინო, უარყო. მაშინვე? მაშინვე უნდა უარყო. სა. აი ხა კი, მაგრამ ყავაზე არიან გადასული ეს. აი ყავი წრუპიები ბიჭო, გაიგე. იცი რა. TikTok-ზე რო არის. ვინა, ვინა. აუ მაგარი გიჟი კაცი არის. ვინა, ვინა? ყავას მიცვალსო, იმინა, რავი, დალანხა სულ. აა, ვიცი, ეგ ნაბოზარი, ხო? სახელი არ ვიცი, ეგ ვიდეო ვიცი, მარტო ეგ ვიდეო ვიცი მაგ კაცის. იმენა აგინებდა. ხო. ეხა შენ მე მაგინებ, შენ ნაბოზარი. არა, არა, ანუ. ეგრე გამოგევიდა რატომღაც. ჯერი რა ხდება? არ მიაქოლა შესვლა ეს. გაუმარჯოს, ჩვენ მიზნებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მოე მაგარი ბევრი დავლივი. ერთი მეოთხე ჭიქაზე ვარ რა. ზოგადად აუ, შენ მოგიწია, მე არ და მეც მინდა. ხო, მე ზოგადად დავრსავ ხოლმე რა. ჯერი მეფარება, მაგრამ იყოს, აჰა, ერთად გამოვცეთ. მაგარი ბიჭო ვინ არის კამერაში ხედე? გამარჯობა მეგობრებო, არხი რო გამოიწეროთ. რა მაგარი არხია, ნახე როგორ ლაპარაკობს. ბიჭო, მოდი, მოდი, ჯერ აქეთ დაჯექი და მესამე წამყვანი იყავი. სად აქეთ? აქეთ შუაში. სხვათა შორის ეხლა მე დავიწყე ტიქტოკერობაც. მართლა? რაღაც ერთი ორი ვიდეო გადავიღე უკვე. ძირითადად ჯიმის კონტენტი მაქვს ხოლმე და ჯიმაობ ხოლმე? ანუ ჯიმში რა რო დავრბივარ არ ჯიმაობ? რა ვჯიმაობ? ჯიმის კონტენტი ხო და ჯიმაობ ანუ? ხო დავრბივარ. საჯიმაოდ დადიხარ ხო? ხო, ანუ დღეს რამდენჯერ ჯიმაობ? რა ვიცი ეხლა სიმართლე რო გითხრა, ეს ორი დღე თუ სამი დღე ჩავაგდე, არ ყოფილა. არ გიჯიმავია? არა. ხო და ა ჩაგდება არ უხდება ჯიმაობას. ხო ვიცი, მაგრამ აი სხვათა შორის წონის კლებისთვის მინდა რა. აჰა, ეხლა რო გიყურებ მაგარი დაკლებული ხარ. ხო, არა. რა შედარებით. სხვათა შორის ნუგოს ბარიატრი არ გავუკეთებია, მაგრამ 220 კილოდან ჩამოხვედი რამდენზე? 83 და 400 ვარ სადღაც ეხლა რა. კი ბატონო. მონდომების ამბავი. ძირითადად გასიებული იყო სულ ბოღმისგან და როგორც იგა ბოღმას თავი დაავიწყე. ბოღმისგან რატო ვიყავი გასიებული? ვარჯიშობ. ამოღება. მოდი ერთ განცხადებას გავაკეთებ. კომენტარებში დაწერეთ ორი ორზე ვისაც გაქვთ სურვილი, ვითამაშოთ ბილიარდი. მე და ბექა და ჩვენი 34 გამომწერიდან, ან ვინც შეგვემატება, ვითამაშოთ ორი ორზე, თან რავი, პატარა ვიდეო ან TikTok-ზე ან სადმე დაიდება, ხო? YouTube-ზე ალბათ, YouTube-ზე თუ ვიღებთ ვიდეოს, ალბათ YouTube-ზე ხა რანაირად დაიდება. ცარიელი ფურცელი მაქვს. აი მე რა შენ საწოდავო. არ გახსოვ ცარიელი ფურცელი რა არის და შო? იმყავი. ჩაკიდული. ხა და. აი უფრო დიდი ჭიქა არის იქითკენ ზევით. გამოიგე, აუ როგორ მიყვარს ჩაკიდულს, მაგრამ შენ ცუდი სიმთვრალე გაქვს. მეც ცუდი სიმთვრალე მაქვს, მაგრამ მე რატომ მაქვს ცუდი სიმთვრალე? იცი როგორ აი არ აყიდა ის მოიტანე ბატონო პროდიუსერო და თვითონ ჩააგდოს რა ის არყის ჭიქა რა, მაგრამ მე ვარ ჩაკიდული. არა მაგიჟებს. ნუგო რატო ამას ვიკეთებ ნუგო? კი და შენ გენაცვალე, აი მოვიდა. და ჩააგდე. ჩააგდე. ეგაა. საღო, საღო. ტაპა შენ იცი. მოიდი. არ გინდა. ახალგაზრდა ბიჭი ხარ. არ ყის ბილიარდი. ხო, არ გონია. წარეგელი ფურცელია. კაია? ხო, მაგარი. რას არის? ო, არაყი, ლუდი რო დამისხა ხოლმე, ხუთ-ხუთი ბაკალი. ნუ არაყი ვაფშე არ. მიდი, უცებ აუ, ლუდი არ გაასწორო რა. ხო, არა მეც გამისწორდება. აუ, ის ფურცელი რო ძალიან გვიან ამომეღო, ვაფშე გაასწორებდა. ლუდი მაგარი. ლუდი ასწორებს. ლუდი არის ჩემი აზრით ღვთაებრივი სასმელი რა, ანუ ეგრე, აი, ერთი მეგობარი მყავს რა, მეგობარი რა ძმაკაცი არის რა. აი, ლუდს რო პირველად გადაასხა ლუდი რა. ვინ? კაცი. ლუდი გადამისხა ხო არ ხარ რა? სვავ და ვერაფერ რო გადაასხა ლუდი, გავგიჟდი ბიჭო, აი ღვთაებრივ სასმელს როგორ ასხავთ რა, ანუ სირცხვილია ეს. ლუდის გადასხმა მით უმეტეს რა. თან კაი ცივი შუშის. წინა შენ არ იცი, ეხლა მე ვიცი. ახალი ისინი გვაქვს? რა არის? ეს მინდა. მაგას ირჩევ? აი საღოლ. აუ. აუ. აუ, სამი შოტი. ცუდად გაქვს საქმე. მაგარი ერთი ძმა, დილამდე. შენ კარგად გიწინასწარმეტყველები ისე რომ მე ამ არხის გამო გავლოცდებიო. ნეტა მე ამომწროდა. აგე სამი ჭიქის ის. ეს სანდაგეც მომცე. აი. და სამივეს დავ და ამას არ გამოვ. აი, აი. მეგობრებო, კომენტარებში დაგვიწეროთ როგორი ვიდეო არის, რა გავაუმჯობესოთ, რა დავხვეწოთ. დიდი ალბათობით ეხლა ამ ვიდეოს ყურების მერე რაღაც ბევრი პრობლემა იქნება ჩვენი მხრიდან და თქვენც სურვილი გექნებათ რომ რაღაცები გამოსწოროთ, მაგრამ მაგის სურვილი გვაქვს რომ და პრეტენზია რომ ეს ვიდეო და ეს არხი რაღაც სრულყოფილებამდე მივიყვანოთ რა, მე მგონი ცოტა დავთვლი და სიტყვებს ვეღარ ვლაპარაკობ. ყველაზე მინიმუმ ეგ გვინდა რა და ამიტომ თხოვნა იქნება რომ არხი გამოიწეროთ, დაალაიქოთ ვიდეო და რავი, ყველაფერი თუ კი რამე საჭიროა იმისთვის რომ რაღაცა მინიმალური აქტივობა შეიქმნას, ეგ ყველაფერი რომ გააკეთოთ რა. დანარჩენს გვპირდებთ, რომ კვირაში ერთხელ ალბათ, მაგრამ კვირაში ერთხელ მაქსიმუმ ორ კვირაში ერთხელ რაღაცა ვიდეოებს დავდებთ ხოლმე და ძალიან ვეცდებით, რომ ეს დრო და ინტერვალი არ აგვერიოს. პირველი ვიდეო არის და მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ კარგი გამოსულიყო. განათებები გვაქვს, ორი განათება, ორი რაღაცა მიკროფონი გვაქვს, წესი და რიგი ჩვენი გამოფლებით. ხმა კარგად უნდა ისმოდეს და ჩვენც კარგად უნდა ვჩანდეთ. შეგიძლიათ დავიოთ, მე უკვე ჩემ სასჯელი ხო, ბიჭო, იმან შენმა დრო რა და ცოტა გძელი სიტყვა გამოვიდა. დალი, ცოტა გესხმება ძედ, მაგრამ ხო, რო გადამესხა, რო. აი, გაურთულდება. ხვალ ვმუშაობ, ბიჭო, ხვალ რა პახმენდაზე უნდა ვიმუშაო, წარმოგიდგენია? ხო, ეგ ერთი ნაგეტსი, სამი სასმელი. გავიმყოფინე, ბიჭო. ხო, ნელ-ნელა მოგეთქვა ორი და მოგცემდი ორ ნაგეტს, რა პრობლემაა? მე რა ვიცი. ხო, რავი, არაა პრობლემა. მე მგონა ერთსაც არ მომწონი და ძალიან არ გავთამამდი. მეთქი მინიმალური დავყვაყობ. მე მგონი შევცდი. გაგიმარჯვეთ ხალხო, ყველა გაგიმარჯვეთ კაი, რამდენჯერ გაგიმარჯვეთ, ჩვენც გაგიმარჯვეთ, ერთი, ამ ჩვენ სამი ადამიანი ვართ აგე. ამოვიღებ რა მანამდე რა. მიდი ამოიღე. ოპა, რომელი ამოვიღო? აი ეს. აუ ბიჭო, ეს პლუს სამი ნაგეტსი. მიცემული გაქვს მაგ ბარათებს, ე? სამი ნაგეტსი მინდა პლუს. ეს მომცემ? აი ერთი გინდა? აა, მაშინ ეს ბარათი მომეცი. ერთი ჭიქის არ დალევა? ხო. არა. აი აიღე ხო. არ მინდა. აზე ხარ რა პროექტია ბიჭო? ყველა კარგ ადამიანს და გამგებ ადამიანს გაუმარჯოს. შევეცი პროექტებს, რომელიც აი ნაგეტსს აჯდება. ხო. აუ არ მჭირდება რა. ნო, აი აი ესე უნდა აგდო ადამიანი ამას. ე ბოი. მაგარი იყო რა. საქართველოს მაქვს რა მაგარი გადაცემა ქონდა. რა გადაცემა? არ გაჩერდე. ის იუთუბერები აი ჩვენაირი ადამიანები. მან ჩემი ფავორიტი იყო Wild Dog-ი რა. ბოლომდე არ მიყურებია. აი ეს ბიჭი რო რო იყო ხოლმე ბიჭი, ეგ აუ, ეგ ვალიდო. ხო, მეც ეგ მიმაცებოდა. ეგ იყო ჩემი ფავორიტი პერსონაჟი და ხო, ის კოკოც კაი იყო ველოსიპედით რო დადიოდა. ბიჭი, ხო, მაგრამ ეგ როგორი ის არის, ისე აი რა ვიცი, არ შეიძლება მე უყურებ ცოტა სხვანაირად რა, მე ცოტა სუბიექტურად უყურებ და მე სუბიექტურად Wild Dog-ი ძალიან მომწონდა. ვაფშე მაგ გადაცემის მერე აღარ მინახავს მაგათი ვიდეოები და ერთ უნდა ვნახო რას აკეთებენ. მაგოგო მოიგო 20000 ხო იცი? მაგოგო მოიგო, როგორ გამიხარდა? იმსახურებდა. მაგარი კონტენტი. Wild Dogs უფრო გაუსწორდებოდა. აუ, კი, მე უეჭველი. ხო და YouTube-ი მართლა ძალიან მევასება რა. ყოველთვე ვიხდი ტელევიზიას. აი რატო ვიხდი? 60 ლარს ვიხდი ტელევიზიაში რა. რატო ვიხდი ტელევიზიაში? ფულს აზიავ. ახალი ამბები რო გაიგო. არა. აბა? ახალ ამბებს ვაფშე არ უყურებ. აი 1000-ში ერთხელ შაბათი კვირა თუა ძირითადად მაშინ რა, რაღაცა ფილმს თუ ჩავთავ რა. ჩართები ის მაიკადრი და აი ხო, ძირითადად ბიჭო, ფილმებსაც არ ვუყურებ, ძირითადად მაქვს აი YouTube-ზე რო შევიდე, YouTube-ზე, აი აქ თუ რამეს ვაკეთებ და აი რაღაცა YouTube-ზე ჩავრთო რო ბექგრაუნდში რაღაცა იყოს და ან რაღაცა თუ PlayStation-ზე ვითამაშებ რა. სხვა დანიშნულება ვაფშე არ აქვს რა. ხო და YouTube-ი მაგიტომ მიყვარს და მაგიტომ მომწონს რა. ჩემს მეგობარს ბესოს აქვს თავისი YouTube არხი რა. ბესო 01 რა, 01. რო გამოიწეროთ, იმიტომ რომ სტრიმერი არის ბატონი ბესიკი და ძალიან მაგარ სტრიმებს აკეთებს. მაგ სტრიმებზე ხანდახან მეც ვარ ხოლმე, არქ რაიდერს ვთამაშობთ. შენ იყავი თუ მე გიყურებ ხოლმე. ხო, ნუგო გვიყურებს ხოლმე რა. კი ბატონო, ეგ არხიც რო გამოვიწეროთ, აი ერთი subscriber-იც რომ მოვემატოს, უკვე მაგარია. სად გამოჩნდება არხი? აღწერაში იქნება ყველაფერი. არა, არა. აა, სად გვინდა? სად ჩავთვლათ? აი აქ შუაში. აი აქ იქნება ბესო 01-ის. ხო რა მოვიღოთ? აა, მიდი შენი ამოღება რა. ორს ამოვიღებ, ორი შენ ამოიღე. კი ბატონო. ჯერ შენი ამოღება და შემდეგზე მე უკვე ამოვიღო? ორ-ორი ამოვიღოთ ეგრევე. პლუს ორი ნაგეტსი. აქ რა არის? მინუს ხუთი ნაგეტსი. მინუს სამში. არა, რა გიხარია? რა, მინუს სამი გაქვს, ხო? ხო. ორი ნაგეტსი გეკუთვნის. არა, ხუთს რომ გამოვი. სამი ნაგეტსი გეკუთვნის. არა. რა არა შეჩო. პლუს ორი ნაგეტსი. ხო, ოთხი ნაგეტსი გეკუთვნის. არა, არა. აუ, იდი ნაღვი, ერთი როგორ ვერ გავა. რამდენი ნაგეტსი გეკუთვნის მithkhარ? მინუს სამი, არ მეკუთვნის. ბიჭო, ნახე, პლუს ორი გაქვს და მინუს ხუთი გაქვს. ხო, მე გამოვაკელი. შვიდს გამოაკელი ხუთი. გამოვაკლო. ორი ხო არის? მე მგონი მათემატიკაში დაძრეული, კაი. მიდი, მე არაფერი არ მეკუთვნის. პლუს ორი და მინუს ხუთი. ხო, რამდენი გეკუთვნის? ორი მინუს სამი. ანუ ნაგეტსი. ანუ ორი ნაგეტსი გეკუთვნის? არა. არც ერთი და. ხო. ხო და ის სამი კიდია, მაგარი კიდია და ბიჭო, მე ამომივიდა ნახერეები. ორი ჭიქის არ დალევა და გარეპე. გარეპე. აჰა, ეს სამი ჭიქის და ორი ჭიქის მომეცი. გავაბათილოთ. ნუ სამი ჭიქი ხო მქონდა? და მე არც ერთი აღარ მქონდა იქნება და არც შენ? ხო, და შენ გარეპე. მე გავრეპო? ხო, რეპი დავრჩა. კაი, გავრეპო. აი რაღაცები რო შემოგვივა, იქ გავრეპო. მოდი კიდე ამოვიღოთ, იმიტომ ცოტა ისე იყო რა. რამდენი არის ვაფშე? კრა-კრას ორ-ორი ამოვიღოთ. დავაი, მიდი. ამოიღებ თუ ამოვიღო? ამოვიღებ, ამოვიღებ. მიდი. ერთი არის დარჩენილი. ოკეი და. პლუს ორი ჩიკა სასმელი. და? რა გაცინე შეჩე. სასაცილო ისტორიის მოყოლა. სასაცილო ისტორიას მოვყვები. ოპა. კარგი. ხო, მეც ამოვივიდა რაღაცეები. აი სამი მაქვს შესასრულებელი ეხლა? ხო. უარესი ვარ გამოსული. რა გაქვს? პლუს სამი ჭიქა სასმელი და სიმღერა და ნალუბოი რაც გიყვარს. კაი, მოდი მაშინ ესე ვქნათ. ორ ჭიქას შენ სამ ჭიქას შენ მოგიტანე. აა, კი, ეგ ხო, სამ და ერთად გავრეპოთ. გავრეპოთ რა, ვიმღეროთ ერთად და გაბათილდება ჩემი რეპიც და შენი სიმღერაც. აა, მაშინ მე ვიმღერებ. და შენ გარეპი მაგ სიმღერაზე. დავაი. დავაი. აქ დაჟე ასარჩევი გვაქვს. სამი ჭიქაც მინდა მე. მე ამას ვირჩევ. და მე ამას ვირჩევ. რა გაქახადე. აუ, აბა. აბა რა. აი რა. აუ შენ მაგარი ისე მოგევიდა. კვერცხი რა ქვია მაგას? არ აყიდა ის კიდე ნაგეტსი. კაი. მოდი ჯერ ეს შევასრულოთ, ის ორი ჭიქა გადააგდე. ორი ჭიქა სადა მაქვს? გადააგდე ორი ჭიქა? მე არ მესრულა. იმღერე და მეც გავრეკო. მაგ ჯერ დავლიოთ. ჯერ დავლიოთ. ჯერ დავლიოთ. სასაცილო ისტორიაც უნდა მოყვები. სასაცილო ისტორიას მოვყვები, ბევრი სასაცილო ისტორია მაქვს. უფ, ეგ მე მინდა. აი საღვა, ძმაო. ბანანი მე მგონი ძალიან ბევრი კალორიაა. მოდი დავლიოთ მაშინ. ჩვენ გაგვიმარჯვეს აბა რომელიც რომ ნამდვილად საჭირო არის. ო! ყველაფერი კარგად იყოს, რაღაც დალაგებული ისა ესა ნამდვილად. აბა, შევსვათ სასმისები. დასტურ თამადა. აბა ბიკი ან ო. დავიწყოთ სიმღერა და რეპი. მაინც გავარჩევ. მიდი, რაზე ვრეპავთ? მოდი რამდენიმე სიტყვა ვთქვათ და მაგ სიტყვებზე ავაგოთ სიმღერას. მე არ ვრეპავ. ხო უნდა იმღერო შენ, შენ კაი ქართული მღერი ხარ? აა უცხოური. მღერი ხარ? უცხოური მღერი ვარ. რა გავა. შეიძლება თანაც ჩავთო მუსიკა და თავყვე? მინი. მისაქცევ მე წლება მელანი. სერჟიკე მაიკითხე ყველანი. შენი უვარდი ვარ როზნი ბუკეტი შენ შემოგევლოს გორის ბუფეტი. შენი ვარდი ვარ როზნი ბუკეტი შენ შემოგევლოს გორის ბუფეტი. თოლია ჩემო თოლია. საწყობების გასაღები სტალის გონია. ჰე! მორჩა? მორჩა. რა. წრწნა. წრწნა, გარეპე წესიერად. აი დავლე და გავრეპე. გარეპე, გარეპე. დალიე. რეპი დავწერე და განა რამე, ყველამ ერთად მომისმინეთ განა რამე, YouTube ვიდეო გადავიღეთ, მოგვემატა მაყურებელი, მაგრამ განა რამე, ყველა მოვისმინეთ, ყველა ქარი უბერავს დიღომში, მაგრამ განა რამე, გავიყინეთ სასტავი და აქ ვარ ჩვენ, ჩვენ დავლევთ, ჩვენ მოვწევთ, ჩვენ დავლევთ, ჩვენ შენ ცოტა ტექსტები დაყრდე და აგე ძმა. მოფიქრებული მაგარი მქონდა რა მაშინ. არა, ჩაგეთვალა. ჩამეთვალა ხო? ხო გავრეპე. მაგარი. შენ ხარ კაკადუ და იმეორებ და ესე შემიძლია რა თუ რამე ეგ ეხა კოპი პეისტი და შეიძლება იდაბო. რეფერენსია. აა რეფერენსი ხო. ჩამეთვალა ანუ? ჩამეთვალა ჩვენი რეპი. ანა მაშინ გაუმარჯოს ყველას, ვინც ამ ვიდეოს ჩართავს, თუ არ ჩართავს შენ ამ ვიდეოს ძალიან წუხარ, იმიტომ რომ ბევრს დაკარგავ შენ და დღეს მოგვისმინე ჩვენ. ჩვენ. ღამით ლამპიონები ანათებს. თუ არ ანათებს, ესე იგი რამე ცუდი ხდება და რა ცუდი ხდება ჩვენ ქალაქში, ყველას დაერხევა, ჩვენი ქალაქი ყველაზე მაგარია. აუ, წახო, მაგარი. გავრეპე? ანუ ნიჭიერი ხარ. ნიჭიერი, მე ვიყავი ნიჭიერი, გაგამიწ რომ გააჯვიო აქედან. ნუ და ე პირდაპირ ეგ მაგ სიტყვებს. რომელმა გითხრა? გეგამ. გეგა? გეგა რო ავა გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ნამდვილად, ნამდვილად. ისიც დასალევი გაქვს. ის დავლიო უკვე კაცო. არა, მაგრად კი, იმენ სერიოზულად დასალევი დალევი. ბრალი არა ვარ, ნასვამი ვარ. ეს ბანანები რატომ მოგვიტანა? აი ხა განახებ რა. ბანანი კალორიაა. მაგარი მკიდია კალორია. ჩვენ ერთი 20,000 კალორია დღეს უეჭველი მივიღეთ. სასმელში იცი რამდენი კალორიაა? ნოლი. რა ნოლი შეჩემ ძალიან ბევრია. რა სასმელში კალორია? შენც უბრალოდ ვიცი რომ ძალიან ბევრია. ვაფშე არაა კალორია. მეგობრებო. რო გამოიწეროთ არხი, იმიტომ რომ ეხა მე დარხეული მაქვს მაგარი მთვალი ვარ. გამოიწერეთ არხი. ის დავლიო უკვე. არა, ეს დალიე სავსეა. ცოტაა დარჩენილი რა. აა, მაშინ ხო. ხო და სულ. აუ, ელოსი, მაგრამ ორი ჭიგიცი და იმენა, ჯენძა ბასუმიცა. ცოტა დამეწუწა. ნიჩიბო. ნიჩიბო. აბა, აბა, დავა. აბა დეილელაო. დეილელაო, დავლიეთ. ცადოა. აუ, სახეზე შემეწუწე კოკა-კოლა. აი, მოკლედ მეგობრებო, ჩვენი გადაცემა, ჩვენი ვიდეო დასასრულისკენ გავიდა. მოდი ამჭიქით. რა, ვინც ბოლომდე გვიყურა. აი, ნამდვილად. ვინც გამოგვიწერა. და რავი, ჩემი აზრით მაგარი ხალხი ვართ დასასაბსკრაიბერებლად. ანუ ესეც ისა რა არის, ჩვენი დრო რო დავხარჯეთ და აი ამას რო უყურეს. თქვი. ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს, რომ ვინც დაგვიფასა რა ბოლომდე უყურა. ნამდვილად, კი, იმიტომ რომ ცოტა რაღაცა ისეთი დაუორგანიზებელი ვიდეო დასალათებელი ვიდეო იყო. მაგრამ თუ ვიღაც 1 2 3 4 5 10 20 50 100 200 300 400 500. ხო, მაგრამ ალბათ ნელ-ნელა განვითარდებთ, არ ვიცი რა. აუცილებლად, ალბათ არა, აუცილებლად. ჩვენი მიზანი ხო ეგაა. ჩვენ შეცდომებზე ვისწავლით, ჩვენ შეცდომებს გამოვასწორებთ და ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. როცა მერკური შევა ვენერას მარსში, ჩვენ ყველა ერთად გამოვა ეს ჰოროსკოპია, გამიგე ეხლა. მეტყველა არ გეტყვი. Baby.